თურამე დანაზოგი ქონდა ხო ყველაფერი გამოვიყენათ კიდე ვალები დაგვადებინეს ანუ ამ ტყუილებით დავიღალეთ უკვე კიდე აგვისტოში ზუსტად ისწოდა ჩვენა ხელისუფლებამ რომ არაფერი არ გაიხსნებოდა არაფერი არ იქნებოდა მაგრამ მაინც გაგვახსნევინეს ობიექტები რომლებიც ისევ ერთვეში დაგვაკეტინეს არ ვიცი აი გამოსავას ვერ ხედავ ჩვენ კატეგორიის ხალხთან ანუ ჩვენ არც მდიდრებში ვართ არც ღარიბებში ვართ და აი რითი უნდა ვირჩინოთ თავი რა უნდა გავაკეთოთ გარდა ამისა ისეთ ვერ ხედავ მე ეხლა უკვე ერთი წელია გასული რაც ჩაკეტილები ვართ ერთი წლის მერე თავზე რომ ღირს რამის გაგრძელება თუ რამე გაგვაჩინია მეც და ჩემს ოჯახს ყველაფერს ვყიდით აბსოლუტურად ყველაფერს ჯერ ერთი რომც გაიხსნას ბიზნესებს აზრი არ აქვს უახლოეს 3-4 წელი საქართველოში ვინ ჩამოვა ან რო ჩამოვიდეს რა გააკეთო სადაც სრული ლოკდაუნია გამოცხადებული იმ ქვეყანაში 900-ზე დაიძინოს არც რესტორანი არც ბარი არც კაფე არც არაფერი რა გააკეთოს ჩვენი სფეროს აი ჩვენი წარმომადგენელი ადამიანები როგორი ბიზნესი ჩვენ გვაქვს კერძო ბიზნესები დარწმუნებული ვარ 80-90% გააკეთეს აუცილებლად გააკეთეს